დღევანდელ საკითხავში ებრაელთა მიმართ ეპისტოლეში აღმოიკითხა მე დავეთნამ შემდეგი სიტყვები. მოიხსენენით წინამძღვარნი იგი თქვენი, რომელ გეტყოდეს თქვენ სიტყვათ ამათ ღმრთისა და ხედევდით გამოსვლას ამას ცხოვრებისა მათისასა და ვაძევდით სარწმუნოებასა მათსა. ამ სიტყვებში, როგორც მამები განმარტავენ, იგულისხმება ყველა ის წინამძღვარი, ვინც კი ჩვენ ოდესმე გვიწინამძღვრა და ვინც დღესდღეობით წინამძღვრობს ჩვენ, ვინც გვიწინამძღვრა ქრისტეს სარწმუნოებაში. უპირველეს ყოვლისა იგულისხმება მოციქულები, შემდგომ მოციქულებრივ მამათა ეპოქა და ყველა ის წმინდა მამა, ვინც ქრისტეს გზით არის ჩვენი წინამძღვარი. და ამ შეგონებით მოიხსენენით წინამძღვარნი იგი თქვენი, გვახსენებს მოციქული, რომ კიდევ უფრო მეტი მოთმინება, კიდევ უფრო მეტი სულიერი შრომა გვმართებს ჩვენ. და შემდეგ კითხულობთ, იესო ქრისტე გუშინდა დღეს იგი თავადი არს უყუნისამდე. ეს არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი სიტყვები წმინდა წერილისა და ძალიან მნიშვნელოვანია მიზეზი და გარემოება იმისა, თუ რის გამო წარმოსდგა მოციქულმა ეს სიტყვები. იესო ქრისტე გუშინდა დღეს იგი თავადი არს უყუნისამდე. და როგორც ივანე ოქროპირი განმარტავს, იყვნენ ვინმე სიცრუით მეტყველნი. ანუ ქრისტესთან დაკავშირებით მრავალი ტყუოდა და ამ შემთხვევაში იყვნენ ვინმე სიცრუით მეტყველნი, რომლებიც ამბობდნენ, რომ წინასწარ უწყებული, ანუ წინასწარ მეტყველთაგან, წინასწარ ნაუწყები ქრისტე ჯვარცმული არ იყო ის ქრისტე, რომელიც ჩვენ ვიხილეთ, ანუ რომელიც კაცობრიობა მიხილა. და რომ უნდა მოსულიყო სხვა ქრისტე და რომ უნდა სხვას გამოეხსნა კაცობრიობა ჯვარცმით, ამიტომაც იყვნენ ვინმე სიცრუით მეტყველნი და სწორედ აი ამის გამო დაახსნა მათი ეს ტყუილი, ანუ გააქავა მათი ეს ტყუილი და მწვალებლობა მახარებელმა, უпростоრად მოციქულმა ეპისტოლეში დათქვა შემდეგი სიტყვები, ყველასთვის ცნობილი სიტყვები. იესო ქრისტე გუშინდა დღეს იგი თავადი არს უყუნისამდე. და შემდეგ ჩვენ ვკითხულობთ, მაქუს ჩვენ საკურთხეველი, რომლისაგან ჭამად ვერ ხელეწიფების, რომ ელნიგი კარავს ამას მსახურებენ. და როდესაც საზრდელია ნახსენები, როგორც მამები განმარტავენ, აქ იგულისხმება ის, რომ საზრდელისაგან თავშეკავებაზე უფრო მეტად ასკეზაში, ქრისტიანულ ასკეზაში ქრისტიანმა უნდა გაამახვილოს ყურადღება იმაზე, რომ არ კონდეს ბოროტი, ანუ ცოდვისმიერი ზრახვა და რაც თავარია ცოდვისმიერი საქმე. ამიტომაც ამგვარად არის განმარტებული ეს მუხლები. შემდეგ კითხულობთ, რომელსა იგი შეიწირვის საცხოვართა სისხლით სოდვათათვის, წმიდასა მას შინა დელთმოძღვრისა მიერ, ამათ ნიგი ხორცნი დაიწვებოდეს გარეშე ბანაკსა და ამისთვისცა იესო, რაითა წმიდა ყოს თავი თვისი სისხლითა ერი, რაითა წმიდა ყოს თვისითა სისხლითა ერი გარეშე ბანაკისა ივნო. და ძალიან მნიშვნელოვანია იოანე ოქროპირის განმარტება ამასთან დაკავშირებით და ამბობს, რომ ძველი და ახალი აღთქმა ყოველთვის შეესატყვისება ერთმანეთს და ძველი აღთქმის მიერ განცხადდება ახალი, უпростоრად ახლის მიერ ძველი და ძველი წინასახია ახლისა. რატომ? იმიტომ რომ ძველი აღთქმის მღვდელნი, რომელიც სისხლიან მსხვერპლს სწირავდნენ წინაშე ღვთისა, სწირავდნენ სისხლს და შეწირული ზვარაკის ხორცს ბანაკის გარეთ წვავდნენ. ასევე ქრისტე ტარიგი ღმრთისა ივნორა ჩვენთვის გარეშე ქალაქის ამას და განიყვანეს იგი გარეშე სამენახეს ამას, როგორც იგავში ჩვენ ვკითხულობთ, რომ განიზრახეს ბოროტმა მონებმა უფლის ძის ბატონის მოკლა, მოვიდეთ და მოკლათ იგი და განიყვანეს იგი გარეშე სამენახეს ამას. ეს იგავი მოწმობს იმას, რომ უფალი იერუსალემის გარეთ, ანუ გოლგოთაზე, თხემის ადგილზე ქალა გარეთ იქნა ჯვარცმული და ეს იყო წინასახეობრივი, როგორც ბანაკის გარეთ იწვებოდა ხორცი ზვარაკის, ასევე ბანაკის გარეთ, ანუ იერუსალემის გალავნის მიღმა ეცვა ქრისტე ჯვარს.
და ძალიან მნიშვნელოვანია იოანე ოქროპირის შეგონება, რომელთა გუნებავს ჭეშმარიტ ქრისტიანად წოდებად და ყოფად. ანუ ვისაც სურს რომ ჭეშმარიტ ქრისტიანად იწოდებოდეს და არა მარტო იწოდებოდეს ჭეშმარიტ ქრისტიანად, არამედ იყოს ჭეშმარიტი ქრისტიანი, რა უნდა აღასრულოს ამისთვის? ეგრეთვე ჩვენ გარეგან სოფლისა ზრუნვათა სოფლიოთა ვიქმნით. ესე იგი, მაქსიმალურად უნდა გავშორდეთ ამ სოფელს, ამ ქვეყნის საზრუნავს და გარეგან სოფლისა და ზრუნვისა სოფლიოთა ვიქმნით. რა თქმა უნდა, ჩვენ ერში მყოფი ადამიანები ვართ და ეს ტაძარიც არის სამრევლო ტაძარი, ამიტომ საერო საზრუნავისაგან სრული გამიჯვნა და სრული უგულებელყოფა საერო საზრუნავისა არ იგულისხმება, აქ იგულისხმება ის, რა ჩვენ ლიტურგიკის დროს გვესმის, რომელნი ქერუბინთა საიდუმლოდ მსგავსენით და ცხოველს მყოფელსა სამებასა სამწმიდა არსობისა გალობასა შევსწირავთ ყოველივე მსოფლიო დაუტევოთ აწ ზრუნვა. ესე იგი, ღვთისმსახურების დროს უნდა გავემიჯნოთ ჩვენ ამ ქვეყნიურ საზრუნავს და ყველა იმ ფიქრს, რომელიც გარეშე სოფელთან გვაკავშირებს ჩვენ. და შემდეგ ვკითხულობთ ასევე, რომ ხოლო კეთილისა საქმესა დასკვნის სახით ამბობს მახარებელი, ხოლო კეთილისა საქმესა და ზიარებასა ნუ დაივიწყებთ, რამე თუ ესევით არ მსხვერპლი სათნო არიან ღმრთისა. და იქამდე ჩვენ ვკითხულობთ შემდეგ სიტყვებს, აწ უკვე განვედით მისა გარეშე ბანაკსა მას და ყუედრება იგი მისი მოვიღოთ, რამე თუ არა მაქვს ჩვენ აქა სასყიდელი ქალაქი, არამედ მერმეს ამას ვეზიებთ. ამისთვის შევწირვიდეთ მსხვერპლსა ქებისასა მარადის ღმრთისა, ესი არს სათნოყოფაი ბაგეთაი და აღსარებასა სახელისა მისი საითა. ესე იგი, რა არის უფლის სათნოყოფა ბაგეთა მიერ? როგორც მამები ჩვენ გვასწავლიან, ეს არის ლოცვა, გალობა და ვედრებანი ღმრთისა მიმართ. და ეს არის სწორედ შესაწირავი მისდამი. მაგრამ ბოლო მუხში ჩვენ ვკითხულობთ, ხოლო კეთილის საქმესა და ზიარებასა ნუ დაივიწყებთ, რამე თუ ესევით არნი მსახურნი და მსხვერპლნი სათნო არიან ღმრთისა. და იოანე ოქროპირი ამბობს, რომ არ უნდა დავივიწყოთ ჩვენ რა კეთილი საქმის აღსრულება, გარდა ღვთისმსახურებისა, გარდა სისხლთან და ხორცთან მიახლებისა, ანუ ზიარებისა, აუცილებელია ჩვენი ქრისტიანობა გაგრძელდეს გარეთ, იმ სოფელში, რომლის ყოველი სოფლიო ზრუნვა უნდა დავუტოვოთ ჩვენ და უნდა ვიყოთ იქ ნათელნი ამას სოფლისანი. და ვერ ვიქნებით ჩვენ ნათელი ამას სოფლისა, თუ კი არ აღვასრულებთ სიკეთეს აქაც და იქაც და არ ვიქნებით სიკეთის აღმასრულებელნი და ნათელნი ამ ყველაფრით. გარეთ ანუ ეკლესიის მიღმა. ამიტომაც ბოლო სიტყვებს ამგვარად შეგვაგონებს მახარებელი. რამე თუ ესევით არნი მსხვერპლნი სათნო არიან ღმრთისა და უპირველეს ყოვლისა ეს არის ზიარება და შემდგომ ამისა კეთილის საქმე, ანუ ქველმოქმედება. როდესაც აი ამ ცოცხალი ურთიერთობის შემდგომ, ღმერთთან მიახლების შემდეგ, აქ ზიარებული ადამიანი და ჯერ კიდევ აქ ამას სოფლის ზრუნვის დამტევებელი ღვთისმსახურების დროს გაიტანს ნათელს და სიკეთეს და იქნება მახარებელი გარეთ, ანუ ეკლესიის მიღმა. და აღსრულდება ყოველ ესეთ ქრისტიანზე სიტყვები უფლისა, ესრედ ბრწყინებდი ნათელი თქვენი წინაშე კაცთა, რაითა იხილო ნათელი თქვენი და ადიდებდნენ მამასა თქვენსა ზეცათასა. ამინ. მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი და სიყვარული ღმრთისა და მამისა და ზიარება სული საწმინდისა იყავთ თქვენ ყოველთა თანა. ამინ.